დღეს მომხმარებელთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეა. უსაფრთხოების არჩევანის და ზარალის ანაზღაურების უფლება. Ამ საკითხების გარშემო საუბარი ამერიკის შეერთებულ შტატებში ჯერ კიდევ 1962 წელს დაიწყო, როცა პრეზიდენტმა ჯონ კენედიმ ამ უფლებების შესახებ კონგრესზე გამოსვლისას აღნიშნა. დღეს ქრისტინე ასლამაზაშვილი და დავით ბადაგაძე არკვევდნენ, თუ რამდენად დაცულია მომხმარებელთა უფლებები უკვე 21 საუკუნეში ჩვენს ქვეყანაში და რა იციან მოქალაქეებმა საკუთარი უფლებების შესახებ. ხშირად სერვისით და პროდუქტის ხარისხით ჩვენი უკმაყოფილება მხოლოდ სიტყვიერი და სოციალურ ქსელებში გამოხატული პრეტენზიებით შემოიფარგლება. საქართველო იმ იშვიათი ქვეყნების რიცხვს მიეკუთვნება, სადაც კანონი მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ უბრალოდ არ არსებობს. ამ ტერმინის გარშემო კი ამერიკის შეერთებულ შტატებში ჯერ კიდევ გასულ საუკუნეებში ალაპარაკდნენ და ის პრეზიდენტ კენედის უკავშირდება. სწორედ მან გამოიყენა კონგრესში გამოსვლისას სიტყვები უსაფრთხოების არჩევანისა და ზარალის ანაზღაურების უფლება. საინტერესოა, რას ვაკეთებთ დღეს, მაშინ როდესაც ვთვლით, რომ ჩვენი როგორც მომხმარებლის უფლებები ირღვევა. არის ზოგიერთი ობიექტი, რომ ძალიან კარგად გემსახურებიან, არის ზოგარო. რა უნდა გააკეთო თვითონ მოქალაქემ, როდესაც ხედავენ მაგათად, რომ რაღაც არ არის რიგზე? რა უნდა გააკეთოს და უნდა თავისი პრეტენზია იქნება, თუ რაღაც ეს უარყოფით ის გამოხატოს, წარუდგინოს, ვინ არის ხელმძღვანელი, რომ ეს არ მოსწონს, თუ არ დააფიქსირე, რომ არ მოგწონს, ისე არ გამოვა, ხო? ვერც ისინი გამოსწორდებიან და ვერ ჩვენ მივიღებთ შესაბამის მომსახურეობას. არ არის დაცული. დასაკეთებს თქვენი და მაგათაც რაც არ მომწონს რაღაც. სამწუხაროდ ვერაფერს. დაცვის საშუალება, რა ვიცი, აბა რას მივმართოთ? არაფერს. ჯანსაღი პროდუქტი? ან პრეტენზია თუ გამოგითქვა თქვა რესტორანში, რომ მომსახურება არ მომწონს? არა. ესეთ შემთხვევაში თუ ყოფილა გიყიდიათ რაღაც პროდუქტი და არ მომწონებიათ? ერთხელ იყო და მივაბრუნე და მიიღეს. ძალიან მაღალი დონე მაინც და მაინც არ არის, რა თქმა უნდა. რასაკეთებთ იმ შემთხვევაში, თუ არ მომწონს რაღაც? დიდი სამონები დააბრუნებენ ან თანხადან გამოიცილენ პროდუქტი და მეტი პრობლემა არ არის. სურსათის ეროვნული სააგენტოს ცხელხაზზე მომხმარებელთა უფლებების დარღვევის შემთხვევებზე სხვადასხვა სახის პრეტენზიებს თავად მოქალაქეებიც აფიქსირებენ. როგორც სააგენტოში განმარტავენ, მარტო გასულ წელს ქვემოქართლში 700 კილოგრამამდე მოცულობის მავნებელი სურსათი განადგურდა. არის შემთხვევები, როდესაც მომხმარებელთა უფლებები ეტიკეტირების წესის დარღვევასა და ბადაგასული პროდუქციის რეალიზების სეგმენტში ირღვევა. გასული წლის მაგალითზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ სურსათის მავნის სურსათის დაახლოებით 700 კილოგრამამდე მავნის სურსათის განადგურებული ჩვენი რეგიონალური სამმართველოს თანამშრომლების მიერ ამოღებული ქსელიდან და შესაბამის წესით განადგურებული ეტიკეტირების წესის დარღვევაზე დაჯარიმებული არის 50-მდე ბიზნეს ოპერატორი და 60-მდე თუ დაახლოებით რაოდენობა არის ვადაგასული სურსათის რეალიზაციის ფაქტიც სანქცია გატარებული. მალე საქართველოში მომხმარებელთა უფლებებს სპეციალური კანონი დაიცავს. მასში მკაცრად იქნება გაწერილი ევროდირექტივები და გაეროს რეზოლუცია მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ. საქართველომ აღნიშნული ასოცირების ხელშეკრულებით აღებული ვალდებულებების თანახმად უნდა გაატაროს. მას საფუძვლად მომხმარებელთა უფლებების გაეროს 8 ძირითადი პრინციპი უდევს, რომლებშიც გათვალისწინებულია, რომ მომხმარებელს აქვს ჯანსაღ გარემოში არსებობის, პრეტენზიის გამოთქმის, ეკონომიკური ზარალის ანაზღაურების, ჯანმრთელობისა და თავისუფალი არჩევანის გაკეთების უფლება.